წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირ სიტყვიერების მარგალიტების ძიება, კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში, ოდაბადეშ კინოხონი, ყოველ ხუთშაბათს, 18 საათსა და 18 წუთზე, 10 ეთერში. გადაცემათა ციკლი ოდაბადეშ კინოხონი. პროექტის ავტორია ზუგდიდელი იური ვეკუა. გადაცემა ოდაბადეშ კინოხონის სპონსორია ლიბუფუდი. ლიბუფუდი ადგილზე დამზადებული უმაღლესი ხარისხის ნახევარფაბრიკატები, როგორც მოხარშულ, ასევე გაყინულ მდგომარეობაში. შეიძინეთ კონსტანტინე გამსახურდიას 34-სა და რუსთაველის 243-ში. შესაკვეთად დარეკეთ 579 29 29 22. საღამოშვიდობის ხუთშაბათია და ტრადიციულად ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე FM-ზე 105.9 ოდაბადეშ კინოხონის დროა. დრო, რომელიც ესე ძალიან გვიყვარს, დრო, რომელსაც ასე ველოდებით კვირიდან კვირამდე, წამყვანები, გადაცემის შექმნელები და ჩვენი უერთგულესი მსმენელები, რომელთა დამსახურება ძალიან ნამდვილად ის, რომ ამდენი გადაცემა გავიდა პირდაპირ ეთერში და არანაკლები გელოდებათ წინ. მადლობა გვერდში დგომისთვის. მოკლედ, ჩვენი ყველა გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ვებზე radio.net.lg ჯანაწერებს გულისხმობს ხადე ამჯერად Facebook გვერდზე Radio.net და YouTube-ზე უბრალოდ ჩაწერთ ოდაბადეშ კინოხონი და ყველა გადაცემა დაგხვდებათ იქვე. ორნი ვუძღობთ გადაცემას ისტორიკოს-კვლევარი ბატონი ლაშეჯიქია და მე სოფიო ხუციშვილი და ორინაზე გვაქვს, ამით არის ეს გადაცემა განსაკუთრებული და უნიკალური, მეგრულად და ქართულად. მეგრულადაც მოგესალმებით და სიამოვნებით გადავინაცვლებ ბატონი ლაშასკენ. Onjua ჯგირობუას ჩქირ რადიო მარჩილებ ჯგირ onjuas გიზალანდ ჩქინს გუმართო. საღამოშვიდობის onjua ჯგირობუას ბატონი. საღამოშვიდობის ქალბატონ სოფიო onjua ჯგირობუას onjua ჯგირობუას თქვენ ჩქირ რადიო მარჩილებ. უჯოზოჯენ ბატონი ლაშა. მარდის მოგოშინამთ ქუორეთ მარა ამ დღათი ცეჭი მონკა თემა შემიღნა რაგადი ჭიჭე. ხო. უდათ ქუორეკ ხო. სოჟაგინო ჩამაკი დიჭყაპოდუნ თეშა ხოლე ქოფთქვით თენაჭკი. ციგუა მონკა თემა. თუმცა გარდაუვალი. იმიტომ რომ აუცილებლად უნდა შევეხოთ ამას, იმიტომ რომ ეს ჩვენი ისტორიის წარსულის ნაწილია. რა ვიცი, ძალიან ისე უდგებოდნენ სერიოზულად ამ საკითხს. რა თქმა უნდა, აქ არის ფერი რიგი არქეტიპები, ანუ ძალიან არქაული ფორმებია შემონახული, ანუ ხესთან წმინდა ხესთან მისვლა ეს პანთეიზმის გადმონაშთია, მერე წარმართული ელემენტებია და ეს უკვე ასოცირებულია და შერწყმულია ქრისტიანულ კულტურასთან, როდესაც მედიოდნენ ისინი უშუალოდ ილორის, ქიაჩის, ყულის ხატებთან და აქ ხდებოდა წმინდა გიორგის სახელზე შეწირული ხატების წინ სწორედ აი ამ ხატის გადაცემა და ეს არის ჩვენი თემაც. დიახ, ალბათ დღესაც შიში ზარს ცემს ყველას, ვინც იტყვის რომ აი თუ ოჯახში რაღაცა უბედურება ერთი მეორეზე მიყოლებით დატრიალ და იტყოდნენ გინო ჩამირენიაო თე ოჯახიო. დღემდე არის თენებ გინდა ჩემრენანიაო და ანუ როგორი რაღაცა არის, თან ისეთი მწარე რაღაცა არის, რომ თაობიდან თაობას უამრავს ის კი არა ერთ თაობიდან მეორეზე. 7-8 თაობას გადაეცემოდა ეს თემა და ზოგადად როულია დავიწყოს ბატონო. კი ბატონო, და იცვლებოდა ეს ფორმები, ტრანსფორმაციაც ხდებოდა და აქედან მეგრულ ლექსიკაში, მეგრულ ენაში ძალიან ბევრი სიტყვებია შემონახული, სწორედ არავით დაკავშირებული ამ რიტუალთან. მოკლედ ინოქიაჩელი ვთქვათ, იგი ხო ყულის ხატრა გვაფილა და ასე შემდეგ, ყულის ხატ კონჭორები და ასე შემდეგ და მოკლედ ამაზე გვექნება საუბარი. სამთელი ჭუნდეს დუდგიმე და მდგარენებს პაჭყადანდეს ლუსმანი საშინელება იყო, საშინელება და დღემდე ეშინიათ. ხო რაღაცა დაჭერს ახოვდნენ და ნუ მთელი რიტუალი. ხბოსტყავის ნაჭერსაც და მე დარწმუნებული ვარ ყველას გაგონილი აქვს ეს, იმიტომ რომ ესეთი მწარე თემა რო არ არსებობს, ვისაც ეს გაგონილი არ აქვს და მოკლედ მთელი ამბები. ამიტომ ძალიან უფრთხილდებოდნენ დაშავებას და დანაშაულის ჩადენას, იმიტომ რომ ყველაზე მეტად, ანუ ოფიციალურ სასჯელზე მეტად აი ამ ხატის გინოჩამაშა უშკურობდნენ. ათათობრივი სამართლის ელემენტებია აქ და მოკლედ რწმენა იმისა, რომ ხატი აუცილებლად დაიშიტა ადამიანს თავისი ცოდვის გამო და შესაბამისად მაქსიმალურად ცდილობდნენ რომ თავი შეეკავებინათ და მოკლედ ჩვენ ახლა მაინც ეს პრეცედენტები ხდებოდა და ეს ყოფით ნიადაგზე იყო ყველაფერი და სწორედ ამაზე ვისაუბრებ და რა თქმა უნდა პირველად მეგრულად ვისაუბრებ. ხატის გინოჩამა. კი ბატონო. ამ დღანერჩი რადიოჩიებაში თართემარი ხატის გინოჩამა. ჯეისამარგალოს ფართოს გოფაჩილდუ ართართ რიტუალი ნამუსუთ ჯოხოთ ხატის გინოჩამა ჭყალა. მიდგარენშე გურ მოულირი. განწარებულ კოჩი ვარდან თელფანია მიდეშეს ოხვამეშა და ხატის ქოთხინდეს. მიდგა ბრალეულო მიოჩხდესენ თიშ დასაჯებას. ხატის გინოჩამა ხვადუდ უმოსო ოხვამეს ვარდა ოხვამეშ გიმნაღელ ხატი წოხლე. ხატი წირდე ჯეგე შოკორდუკო. მეხატულის ხე მანჯღერობათ ინწყუაფუთ ათე რიტუალი. ხატის გინმა ჩამალ მეხატულეს მაჟანერო მე ამინეს. მაჭყას უძახუდეს
ჩაუძახდეს მე ამის შეუძახდეს ამინ საჭიშუან თეცალკე ხეძღენს არზენდეს მუშ ნინალობაში ოშინერე ნამუდა მარგალებ ხატიშ გინმაჩამალა კანებში არცაშუმოსო გიშაკერზაფილო გიშაგორუნდეს ილორიში ულიშდო ქიაჩი შოხომებს თინეფიშ დაჯერა თაკ მალას ხვადოთ სამართალეშ მეჭირნაფადო ხატიშე თხუალაშ ალასიმინაფა თავრიში მოურს ნარაგა დინო ქიაჩუა ნამუდ ხატიშა გინოჩამის შანულენს ყულ გონჭყორელია ილორს ინოფანებულია დო თაშ ხატიშა გინოჩამა ხვადოთ უმოსო დიხაშ ხირუაშ მუდგაინიშ ეკოწამებაშ გურშე ნაწყენ ხუჯიშ კათა ნამუთრ დი მაჩიულებელ ქიმუჩინათ მაჟრა ხუჯიშ კათას მიდგაშერდეს ნაწყენეფინთნებს თის ნამუდა მუჩილდოს კუათ ხატიშა მალურთუმდეს კოდო ხატი წოხლე დუფუჩუაფუტკო მუსიმართალე ვარდუო ათე მაჟრა ხუჯიშ კოჩ ხატი შულაშე ვარიას ქოთკუანდუდა დო ხატი წოხლე დუც ვემერთენდუდა ათენ ბორჯის კარკანტიათი ძირედო ირკოჩქი მეხوادოთ მუჭოთენა ვარდ მართალ კოჩინთის ყუანდუდო ხატიშა მეულაშა ოშკურუთ ათე ღანკი შერტ გუშულირ თეშ ათე ვარიაშ რაგათი მუჟამით ვარდუო მიდეშეს ართონ მეხატულ შირხოლო ხუჯიშ კათას ოხვამეს სოდედინო ჩანტ ოხვამე ჯან თი წოხლე ირგულებს გიგიორნუან დარცას მეხატულ ირვეს ზიტყვას მაჩულებელს გეგნოჩანთ დინეფი მუნეფიშ გაჭირებას და სიმართალეს ქეჩიებუდეს ხადის და ხოთხინდეს ტყუან მართალიშ გიშარცხუალას ხოთხინდ ტყუანიშ ფანიაშ დასაჯებას ვარდა თინა დასაჯია ვარდა მაქუორე ტყუანი და ჩი მახორობა დასაჯიავა ათე შუკული მეხატულ ასპარეზიშა გახშევნად მაჟრა ხუჯიშ კათას ნამუთ მაჩულებელს ეკოწამებაშე კინ თიშნერო დასაჯებას ხოთხინდ ხატის ურაგადერე ნამუდა ათენ ბორჯის ლისმარის ჯაშა მიკოჭკადვა ვახვადუთ ასე შხვა ბორჯის მუჟამით ვარდ რჩქინელ მირდ ბრალუანინ თიმ ბორჯის დაზარალებულ ქიმიშ ოხვამეშ ხოლოს ჯაშადო ქიმიღან კაბეთ ლისმარც საწირ ფარასდო სანთელს ათე ჯაშ მანგო გეციკაფილ ჯვარწყმა ვირგულებს კიდაშკვანთ სანთელს გეიორზანდო ჯას ქეჩიებუთ მუშ გაჭირებას ათე გინაჩამალ ჯა დ ვარდა ჭყონ ვარდა ცხაც და ვარდა ურთხელ ხატის თი კოჩიშ ჯოხობუას ქოუწინ მიდგაშა გინოჩამაკოდუნ ვარდუო ვაუჩკოდ მირდ ბრალუანი და თიმ ბორჯის ქოთხინ დოგორკო თინადო დასაჯკონ უმოსო ურთხელი ჯას ნამუთ ტრადიციულ ხატის გინაჩამალ ჯარდუნ თის ლისმარს ბოლოშა ქინაშკვანტო ქოთქუან სოიშა ათე ლისმარ კიბრით ვენწყენ თეშახ რსხება ვემერჩამოდასია ილორიშო ხვამეს ხატის გინოჩამა ბორჯის ნუზუ ჯას ტყუან მართალიშ გიშაგორუაშ ხანკით საწირო მოუნაფილ გინიშ ტყების ნოჭკერც ხოლე ქუდუნუანდეს მიკაჭკადა ლისმარს ლისმარიშ მიკოჭკადუათ ჭყელს ჯოხოთ ინო ლისმარელ ინო ჯვარზილ ნაგვიანა ბორჯის გინოჩამა ხვადოდ უკვე ოჭკადირეს ვარდუო გინმაჩამას მუშ კორნებას ხატ შევსულენდუნ თიმწკმა თინა მუდგაინით საწირს ქიდაპირებუ და მუთეკოკო დოვილუკოდო ვარდა ოხვამე შეზოკოსოკო გუტუუკო ფანია ახალ ოხორო დიხაშ გიშაგორუა ბორჯის ხოლო კაბეთ ჩანულობას არზენდ ხატიშა გინაჩემხო ვართე დიხან მუჭო თაშინ ირკოჩის უჭკუდ ნამურდუ ხატიშ გინაჩემდო ნაჭყა დიხა თეცალ დიხას პარტახის უძახუდეს თქუანდეს გაპარტახებულ დიხარენია მითინე გიხორო თეცალ დიხას არძა ვარიანტის მუჟამს ოხორო დიხას გიშაგორუნდეს იშენ თევრეშე დიხას გეშანხორუნდეს და მაკითხეშა მიდეხანდეს მაკითხე ქოთქუან ნაჭყარდუ და ვართე დიხანთის ათეშენ მუდგა ნაჭყა ვარდუკონ იშენ ახალ მახორო ფანია ონწყონ დიხაშ ხვამას სოდეთ უდეკო გედგესკონ ათე ხვამა დას დოჭუნდეს ოთხო ხვამერ კვარს უდესოდეკო გედგუგასონ თიაკანებს გეიორზანდეს ოთხ სანთეც ოთხკუნთხურში კანო ოთხიაკანშე გეშანხორუნდეს დიხას და ქოთქუანდეს დიხაშ ნერჩ ბედინერ კომი თეადგიდო ოხორუე ჯეშეფიშ ნარაგადით ხატიშა გინოჩამილ კოჩის გინოჩამილ ფანიაში შარსხება ხოლო შეულებუთ თენახვადო თიმ ბორჯის მუჟამი გინოჩამილიშ ფანია გინმაჩამას ქოთხინ რსხებას მინშა გინმაჩამალ არზენ რსხებაშ ალობას მარა უმოსო ვარიას თქუანდეს მუშენდა კათაშ დაჯერათ მუდგა ნაწყენობა დინაფირდუკო თენეფიშ გასონ დო ხოლეშილებეთ შარსხებას გინოჩამილიშ მასმადო უკულიან მუდგა მითხინკო გინმაჩამალებშე რსხებასუნ იშენ უმოსო ვარიას ქოთქუანდეს მუშენდა ვარდუო გინმაჩამალეფიშ ფანია გინოჩამილეფიშ ფანიას ხატიშ გოჭყორაშე გეშერსხენდუდა მუნებს კინთინე ფორმატ უკახლე დართუდეს გინოჩამა ბორჯის მუდგა უზალ გინოჩამილ ფანიასუნ თინა ათე დაჯერა უღუდეს მარა მუჟამით იშენ ხვადუთ გინმაჩამალეფიშ ფანიაშე გინოჩამილეფიშ ფანიაშე შარსხებან ათენ ბორჯის შირხოლო ფანია ართად დიშაყაროდეს და ქიმიშეს ხატიშა და თიწყონდა ჯაშა სოდეთ გინოჩესն გინოჩამილ ფანიას ზოვალუთ ხატიშა საწირ ქიმუღალუტკონ თენარდუ უმოსო შხური საწირი ქოთომეფი ფარა სანთელებ და შხადაშხა ორზოლ და მუჭოთ არტ ხუჯიშ თეშ მაჟრა ხუჯიშ ფანიას ოკო ქუხთხუდესკო ხატიშ გონჭყორალაშერ სხება მუშენდა თენეფ ნარღენდეს მუნეფიშ კინოხონიშ ვარდა მუნეფი ცოდებს ათე რიტუა ჯოხოთ ხატიში ეშარსხება ალობაშ მეჩამა ათე შუკულ შირხოლო ხუჯიშ კათას გეიანწყუმუთ ხატიშ გონჭყორალა და თინეფიშ რინა წიმოძინას ქეთიჭყა ხორდთაშ და აი ზოგადად მირჩევნე ხა ქართულად ვილაპარაკო იმიტომ რომ მე არ ამოვიო ისეთი თემაა
ძალიან სერიოზული. ძალიან სერიოზული, კი ბატონო. ხო, აი, ძალიან ბევრი აქცევს ამ ყველაფერს ყურადღებას და ასეცაა. ჯერჯერ გამიგონია, რომ ანგარჯირუდერე, მარა ჭყელირეთი უხსედო კარიდო. კი, ზუსტად, კი ბატონო. მედი ხორუნია, კონჩიავა და რაღაც, ანუ ძალიან უფრთხილდებოდნენ და ერიდებოდნენ, მაგრამ მეორე ვარიანტიც იყო ბატონლაშა, იყო ზოგიერთი ადამიანი, რომელიც შეიძლება და აი უმიზეზოდ ყოფილიყო ესეთი ავიდე ბოროტი და აი უმიზეზოდ ამასაც ჩვენ ცალკე ვისაუბრეთ, ანუ ჩვენ ახლა გინოჩამაზე ვსაუბრობთ. ხოშეს ამასაც ქონდა რამდენიმე ვარიანტი, მაგრამ ჭყალა იყო კიდევ ცალკე. იმ ჭყალაზე მე ჩვენ ცალკე ვისაუბრობთ. კი ბატონო. ის ეხა ჩვენ არ მინდა ეხა ხო გინოჩამაზე და ეხა მე ჩვენი სხვა დრო ცოტა ისე გამოვტოვოთ ხო. ზოგიერთ ქონდა ენა ისეთი რომ აი უმიზეზოდ შეეძლო დაეწყო ადამიანები ბავშვებს წევლიდნენ და ნუ რა ვიცი. კი, სამწუხაროდ იყო ასეთი და ის აი ჭყალა ცალკე გვექნება მაგაზე. კი, ემალნინასაც ცალკე გვექნება. უბრალოდ ეს დიდი მარხვა დაასრულდეს და შემდგომში ისიც კი ბატონო. მოკლედ აი ესეთი ხატის გინოჩამა არის ჩვენი დღევანდელი თემა და რომელიც იყო ძალიან მძიმე. ანუ ზოგადად სანახავად და წარმომიდგენი ხარ როგორი სანახავი იყო ის ხე. ლურსმანით და ამ მე მაქვს ნანახი რომ ძალიან აი ესეთი მუხის ხე იყო, ჭყონის ჯა და მასზე იყო ეს, მაგრამ აქ ნაჭრებიც იყო თან დაყოლილი ზოგიერთ იმაზე ლურსმანზე. დიდი ლურსმნები იყო, მიდიოდნენ ჭედელთან, სპეციალურად ამზადებდნენ დიდ ლურსმანს და ამით აჭედებდნენ და გადასცემდნენ, ანუ იმ ოჯახს ვისაც ნაწყენი იყვნენ და უფრო ეს მიწის გამო ხდებოდა. ხო, მაშინ ერთ სადავო საკითხი მიწა იყო, თამთელი ამბები. მოკლედ, უძრავი ქონება. ისე და ესე მატერიალური თემა. მატერიალური თემა. ყოფით ცხოვრებიდან გამომდინარე ხდებოდა ეს. თუმცა, როგორ ჩანს ამ შემთხვევაში უხუცესები ხშირად უშლიდნენ, ანუ იქ განაწყენებულ გინმაჩამალიში ოჯახს. არ წუნებდნენ იმაში, რომ თავისთავად მოაგვარებდნენ და ეს ადათობრივი სამართლით, მაგრამ იყო ზოგიერთი მაგრად ძალიან იჯიუტად რომ იცავდა ამ რიტუალს და შესაბამისად ცდილობდა რომ გადაეცა და ამით შური ეძია იმ ოჯახზე რომ ანუ ფაქტურად ეს ხდებოდა მთელი ოჯახის ამოწყვეტის მიზნით, ანუ იმ მოწინააღმდეგის ოჯახის და ძალიან სასტიკი ის იყო სურვილი და წადი. მაგრამ რეალობა და ჩვენი წარსულის ნაწილი. ქართული ვერსია გჭირდება აუცილებლად ბატონო. რა თქმა უნდა, მოკლედ დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის ხატის გინოჩამა, რაც ნიშნავს ხატზე გადაცემას. ძველ პერიოდში ფართოდ გავრცელებული რიტუალი წარმოადგენდა ეგრეთ წოდებული ხატის გინოჩამა, ხატზე გადაცემა, დაწყევლა, განაწყენებული და დაზარალებული ადამიანი ხატს შესთხოვდა ბრალეულის დასჯას. ხატზე გადაცემა ხდებოდა უშუალოდ სალოცავში, ან სალოცავიდან გამოწვეული წმინდა გიორგის ხატის წინ, მეხატულის მონაწილეობით. ხატზე გადაცემის მონაწილე მეხატულს სხვაგანად მეამინეს, მაჭყას, მაწყევარსაც ეძახდნენ და მას სპეციალურ საფასურს უხდიდნენ ამ რიტუალის შესრულებისთვის. აღსანიშნავია, რომ მეგრელები ხატზე გადაცემისთვის არჩევდნენ ილორის, ყულისა და ქიაჩის ეკლესიას. მათი რწმენით აქ სწრაფად ხდებოდა ხატისგან სამართლის აღსრულება. აქედან გავრცელდა ტერმინი ინოქიაჩუა, ყულის ხატის გონჭყორო, ანუ იგივე ინოქიაჩუა ხა პირდაპირ ვერ ვთავნით ამას, მაგრამ ეს ნიშნავს იგივე ხატზე გადაცემულს, მოკლედ ყულის ხატ გონჭყორო, ანუ ყულის ხატი გამწყრალი და მოკლედ ილორის გინოფანება, ანუ ილორში გადაცემული და ასე შემდეგ. მოკლედ დღემდე გამიგონია მე რომ აი ილორშა მიდულია სიმართლის დასამტკიცებშავა. თუ ბირგული ნიკოლი ვანქია და ასეც ხდებოდა, ანუ მუხლებს დაჩეკლები შემოუვლიდნენ. ხო და მოკლედ ეს ჩვენ დღეს ამაზე ისამ, უბრალოდ ჩვენ ზოგადად ვისაუბრეთ და რამდენიმე ვარიაცია იყო კიდევ ერთხელ აღნიშნავ. ხატზე გადაცემა ცალკეულ ადამიანებს შორის სხვადასხვა ყოფითი მიზეზების გამო სრულდებოდა. ეს იგი უპირატესად იყო მიწის თაობაზე დავა, ცილის წამება, ქურდობა და ასე შემდეგ. უპირატესად განაწყენებული მხარე, ანუ მომჩივანი, მეორე შეუხდიდა რომ ხატზე წამოსულიყო თავი ცოლშვილიანად, ოჯახიანად და იქ ფიცით დაემტკიცებინა მისთვის სიმართლე. ეს უკანასკნელი ხატთან, მასთან წასვლაზე და თავის უდანაშაულობის იქ მტკიცებაზე უარს თუ იტყოდა, ეს ნიშნავდა რომ ის ფაქტიურად დამნაშავე იყო და მოკლედ ხატის შიშით იქ ვერ მივიდოდა და ეს მოკლედ ცხადი ხდებოდა. და თუ წავიდოდნენ მეხატული ხატის მნათე ორივე მხარეს ხატთან და იქ მდგარ წმინდა ხესთან დააჩოქებდა. მეხატული პირველ სიტყვას მომჩივან მხარეს მისცემდა. ისის თავის გასაჭირს მოახსენებდა ხაზს, თავის სიმართლეს ეტყოდა და მას შესთხოვდა სიმართლეს გარკევას. თუ დამნაშავე იყო, თავისი მოწინააღმდეგე მისთვის სამაგიეროს გადახდას, ხატის გაწყრომას და მისი ოჯახის ამოწყვეტას. თუ თვითონ იყო მტყუანი, ესე იგი ტყუილს ამბობდა, ხატს თავის დასჯას შესთხოვდა. შემდეგ მეხატული ასპარეს მეორე მხარეს უთმობდა, რომელიც მომჩივან მხარის ცილის წამებისთვის იგივე
ერთი დაჟა შესთხოვდა ხაზს. ამ დროს ლურსმნის ხეზე ჩაჭედება არ ხდებოდა. ხოლო სხვა შემთხვევაში მეწილა თუ დამნაშავე, ანუ მისთვის ზიანის მომტანი ესათვის პიროვნება ცნობილი არ იყო, დაზარალებული მივიდოდა ეკლესიის სიახლოვე დგარ ხესთან. თან მიქონდა ერთი დიდი ლურსმანი, შესაძლებლად ფული და სანთელი. ამ ხის მოპირდაპირე მხარეს ჩარჭებულ ჯვართან დაიჩოქებდა, სანთელს აანთებდა, ხეს თავის გასაჭირს უამბობდა. ხაზი იმ ადამიანის სახეს და გვარს ეტყოდა, რომელიც ხაზზე უნდა გადაეცა. თუ არ იცოდა ვინ იყო, მაშინ ის ხაზს შესთხოვდა, მოეძებნა და დაესაჯა იგი. და ურთხელის ხეზე, რომელიც ტრადიციულად, ანუ უთხოვარის ხე, რომელიც ტრადიციულად ხაზზე გადასაცემი ხე იყო, ლურსმანს ღრმად შემდეგი სიტყვების თქმით ჩააჭობდა. სოიშა ათე ლისმარ კიბრით ვენწყენ თეშა ხსება ვერ ჩამოდასია. სანამ ამ ლურსმანს კბილით არ ამოხსნი, მანამ ხსნა არ მოგცემოდესო. ილორიში ხაზზე გადაცემის დროს, ანუ ილორის ხაზზე გადაცემის დროს, ნაძზე მტყუან მართლის გარჩევისა და წყევლის სახდენისთვის შეწირული ხბოს ტყავის ნაგლეს მიაჭედებდნენ ლურსმნით. ლურსმნით ჩაჭედებით დაწყევლის ეწოდებოდა ინო ლისმარელი, ინო ჯვარზილი, ანუ ჩალურსმანებული და ახლობით აი ასეთი ფორმით. თუ გადამცემს ხატი თავის სურს აუსრულებდა, მაშინ ის მას რამე შესაწირს პირდებოდა, რომელიც იქვე უნდა დაეკლა, ან გაეშვა ეკლესიის ეზოში. ოჯახი ახალი სამოსახლო მეწის ნაკვეთის შერჩევისას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებდა თუ ის ადგილი გინოჩამილი, ანუ ხაზზე გადაცემული ხომ არ იყო, დაწყლილი ხომ არ იყო. ზოგადად გინოჩამილ დიხას ნაწყევარ მიწას არტახი მამული ერქვა. ამ მიწაზე არავინ დასახდებოდა. ამიტომ სანამ სახლის აშენებას გადაწყდნენ, უცნობ ადგილზე მიწას ამოთხრდნენ და მკითხავთან წაიღებდნენ. მკითხავი იგი იტყოდა, რომ წყევლა ხომ არ მოქმედებდა ამ სამოსახლო ნაკვეთზე. ამიტომ სამეგრელოში ეწყობოდა დიხას ხვამა, მიწის დალოცვა, მიწის კურთხევა. დალოცვა იმ ადგილსა, სადაც სახლი უნდა აშენებულიყო. ამ დღისთვის დააცხობდნენ 4 სალოცავ კვერს. სახლის დასადგმელ ადგილზე აანთებდნენ 4 სანთელს, ანუ იმდენს, რამდენი კუთხეც აქვს სახლს. ოდღან ამოჩიჩქნიდნენ მიწას და იტყოდნენ: "დიხაშ ნერჩ, ბედინერ კომი თე ადგილ და ოხორვე. ღმერთო, ხუცის ანგელოზო, მიბედნიერე ეს ადგილი და სამოსახლო." თხრობელთა გადმოცემით, ხაზზე გადაცემული ადამიანის თუ ოჯახის ამოხსნას ეშარსხება შეიძლებოდა. ეს იმ შემთხვევაში, თუ გადაცემული ადამიანი თხოვნით მიმართავდა გადამცემს ამოხსნის მიზნით. ეს უკანასკნელი ამაზე ზოგჯერ თანხმობასაც აძლევდა, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში გადამცემი გინმაჩამალი ხარე ამაზე არ თანხმდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ძველი წყენა მათ მიმართ შეიძლება დავიწყებულიც კი ყოფილიყო და შესაძლებელია ხატიდან ამოხსნა გადაცემულის მესამე და უფრო მეტი თაობის წარმომადგენელსაც კი ეთხოვა გადამცემის ოჯახის იმავე თაობის წარმომადგენლისთვის. ხატიდან ამოხსნის საქმეში შეუთანხმებლობის, ანუ უარისმის მიზეზი კი ის გახდათ, რომ გადამცემი მხარე გადაცემულს ამოიხსნიდა ხატის რისხვისგან, მაშინ ძველი გადაცემა გადამცემს იგივე ფორმით უკან დაუბრუნდებოდა, რითაც მან ის თავის დროზე გადასცა. მაგრამ თუ გამონაკლის შემთხვევაში მაინც ხდებოდა გადამცემის მიერ გადაცემულის ამოხსნა, მაშინ ისინი ორივე ერთად, ორივე მხარე უნდა მისულიყვნენ ხატთან ან წმინდა ხესთან. გადაცემულ მხარეს ხატისთვის შესაწირავი უნდა მიერთვია ცხვრის, ქათმების, ფულის, სანთლებისა და სხვა სუსასანოვაგის სახით და ეთხოვა როგორც ერთი, ისე მეორე მხარის ხატის რისხვისგან დახსნა. რამდენადაც ისინი ინანიებდნენ თავიანთ წინაპრის თუ თავის ცოდვებს. ამგვარ ქედებას, ესე იგი ხატიდან გადაცემულის ამოხსნას ეშარსხება ალობა ერქვა და ამის შემდეგ უკვე იწყებოდა თვითონ აი ამ ოჯახების წინსვლა და წარმატება. სხვაგვარად მათ არანაირი პერსპექტივა არ ჰქონდათ. ურთულესი ამბავი, ძალიან ცუდად მოსასმენი და გასააზრებლად ხო საერთოდ. კი ბატონო. მაგრამ ვერაუდით გვერდს, იმიტომ რომ ეს ჩვენი ისტორიის და წარსულის ნაწილია, ეთნოგრაფიის და აუცილებლად უნდა გვესაუბრა ამაზე და თან ამას იმდენი რაღაცები მოყვება. კი, იმდენი მაგალითებია, ძალიან ბევრი, კი, რა თქმა უნდა, მეც ცოტა ისე გადავედი ხო. ბევრი რაღაცა რეპლიკას და კომენტარს ვერ გავაკეთებ. აი ბავშვობაში მახსოვს ერთი მაგალითი, ძალიან ის არის სახასიათო, მოკლედ კაზოსური შემთხვევა იყო. ახალგაზრდა ბიჭი იყო, ჯერ კიდევ მცირეწლოვანი, რომელმაც მეზობელს მოპარა ოქროს ბეჭედი. ანუ ეს იყო საცერი ბეჭედი და თვითონ იმ ოჯახმა, ვისაც მოპარეს ეს ბეჭედი, ხატზე გადასცა, ანუ მან არ იცოდა თუ ვის მიერ იყო და აი ესეთი სტრუმე შესთხოვა ხატს, წმინდა გიორგის ხატს, ქიაჩის ხატს, რომ ნორიშ კირტე კინოილაპტასია, ანუ ხმა და კარგოდეს თუ ასე რომ თავმოდა, მართლაც ისე მოხდა ერთ-ერთ მეზობელიც უახლოეს დროში, თურმე ხმა დაკარგა და მე ვიცნობდი იმ კაცს და ცხოვრის ბოლომდე ასეთი იყო, აი ხმა არ ქონდა და რაღაც ისეთი ის ქონდა და მოკლედ ამ ოჯახს შორის მტრობა დღესაც გრძელდება. ანუ არა კარგი ურთიერთობა, მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე უკვე ახალგაზრდები ძალიან ისა, უბრალოდ მაინც ეს ნიუანსი ამ ოჯახის ურთიერთობაზე ძალიან მოქმედებს. თქვენ წარმოიდგინეთ რამხელა ის ქონდა და მოკლედ ეს ვიემად დადიოდა თელს სოფაში კაზოსურ შემთხვევაში მე თუ ამბობ, რომ აი ეს მაგალითი, რომ აი როგორ აუსულაო ხატმაო აი ეს გინოჩამა, ანუ გადაცემა. აშკარად ძალიან ბევრი ფაქტია. ოჯახი ძალიან ახალგაზრდა ასაკში ამოწყდა,
იქ რაღაცა ერთი მეორეზე ამ წევლის შემდეგ მიეწყო ცუდი ამბები, იქ რაღაცა და ანუ ვერ გაიხარა ამ ოჯახმა და ძალიან ბევრი სახლი გამოკეტილია, ზოგი გადამწვარია, ზოგი რაღაც საშინო მდგომარეობაში და ნათქვამი რომ გინდა ჩემრელი ეთე ოჯახია და მომრავი ალბათ ეხა ძალიან ბევრს თქვენი ასე ვთქვათ თქვენი ყურით გაგონილი გაგახსენდათ ვერსიები სხვადასხვა ხო ვერსიები გაგახსენდათ დარწმუნებული ვარ სწორედ ამას ემსახურება ჩვენი გადაცემა კარგია სულ კარგი რაღაცები გვახსენდებოდეს მაგრამ ცუდი თქონდა ვთქვათ იმიტომ რომ იყო ესეც კი რა თქმა უნდა ამას ვერ გავექცევით ეს იმდენად ის იყო ცხოვრებაში იმდენად დომინანტური თვითონ ეს რიტუალი ხო ამას ბუნებრივია ჩვენ გვერდს ვერ აუვლიდით ხო რაღაცა მსუბუქი გვინდა ბატეულაშაში და ხა ჩვენ სუბუქზე კი აი თქვენ რო ახსენებთ ისა ამიტომაც გადავდები ის მეორე თემაც ხო და ეხლა ჩვენ გვაქვს დიდი მარხვა ანუ აღდგომის წინა დღეებია და მოდიდი დოპიჩვა დიდი კაბეთ პიჩვანზე ვისაუბრეთ რა და რა რიტუალები იყო დაკავშირებული ამ კაბეთ პიჩვანთან სხვა შორის აი დიდ კაბეთ პიჩვანს ემთხვეოდა ხარებას და მოკლედ ხარებაზეც ვისაუბროთ ჩვენთან ხარებაში სახალხო დღესასწაულებიც ტარდებოდა და მას არა ეკლესიური რიტუალებიც ახდათ თან და ამაზე გვინდა რომ აქცენტები გავაკეთოთ დიახ დროულია ჩვენ აბსოლუტურად ყველა დღესასწაულები გვინდა აღვნიშნოთ თქვენთან ერთად და თემატურად შევუფეროთ შევუსადაგოთ ამიტომ ზუსტად დროულია ეს თემა ძალიან საინტერესო გადაცემა იყო დღეს მადლობა მოსმენისთვის მადლობა ბატეულაშასეთ საინტერესო თემებისთვის და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ ბატეულაშა ამზადებს ამ გადაცემებს და ესე მარტივად ურთულესი თემები მოაქვს თქვენამდე მოასმენეთ ახალგაზრდებს მოასმენეთ თქვენს ახლობლებს ეს გადაცემა იმიტომ კი არა რომ ჩვენ მიგვყავს და ჩვენ გვინდა რომ ამ გადაცემის პოპულარიზება და რაღაცა ისეც პოპულარულია ეს გადაცემა იმიტომ რომ ჩვენს კუთხეს სიმართლეს და ისტორიას ეხება ამიტომ ეს უნდა იცოდეს უყველამ უნდა გქონდეთ გააზრებული რა იყო ჩვენი წარსული როცა წარსული იცი აწმყოც ძალიან მარტივი გასაგებია და მომავალზეც ფიქრით შედარებით უფრო ისეთი მარტივია კიდევ ერთხელ მადლობა ყველა ჩვენი გადაცემა ნახეთ ვებზე რადიო ათინათი.g ჩანაწერები ცხადია Facebook ვერზე რადიო ათინათი და YouTube-ზე ყველა გადაცემა დაგხვდებათ იქვე ყოველი ხუთშაბათი 18:18-ზე ოდაბადეშ კინოხონის დროა ლაივ რეჟიმში 105.9 FM და ინტერნეტით რადიო ათინათი.g ორნი უძღვებულით ამ გადაცემას ისტორიკოს მკვლევარი ბატეულა შეჯიქიან მე სოფიო ხუციშვილი მოვალ ხუთშაბათამდე დაგემშვიდობებით ჯგირო ზოჯუნდათ დორხვამანთ ნერჩიში ანგელოსის დუხვამუდათ თქვენფანია ხამელექორდათ დაგემშვიდობებით ზურფასო რადიო ათინათი მსმენელებო ბედნიერებას და წარმატებებს გისურვებთ ხუცი ანგელოსგან ყოფილიყავით დალოცულები გადაცემათა ციკლი ოდაბადეშ კინოხონი პროექტის ავტორია ზუგდიდელი იური ვეკუა გადაცემა ოდაბადეშ კინოხონის სპონსორია ლიბუფუდი ლიბუფუდი ადგილზე დამზადებული უმაღლესი ხარისხის ნახევარფაბრიკატები როგორც მოხარშულ ასევე გაყინულ მდგომარეობაში შეიძინეთ კონსტანტინე გამსახურდიას 34-სა და რუსთაველის 253-ში შესაკვეთად დარეკეთ 579-29-29-22 წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეშ კინოხონი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში